მოგესალმებით, მეგობრებო, მე ლაშა ხოფერი ვარ და ეს არის კვლავ თამაში ჭკვიანი სანაცნობო. ეს ისევ ის თამაშია, რომელიც მე და ჩემმა სანაცნობომ მოვიფიქრეთ. თამაში სადაც შეგიძლია მობრძანდეთ, მოიგოთ თანხა, დააგროვოთ გამოცდილება და მიიღოთ ცოდნა, უსაზღვრო და ულევი. დღეს ჩვენთან სათამაშოდ მოვიდა ფოტომოდელი, მსახიობი, ჩემი მეგობარი, უმშვენიერესი ნილე. ნილი. რამდენიმე შეკითხვა მაქვს შენთან თავიდან. გისმენთ, გართობისთვის თუ ხარ მზად და ღვინო თუ გიყვარს? აუცილებლად გართობისთვის მზად ვარ. ძალიან მიყვარს ღვინო როგორც ყველა ქართველ ადამიანს და დიდი სიამოვნებით გავსინჯა. Cohen. Man. ეს გაუმარჯოს. შენ გაგიმარჯოს. ასევე გაგიმარჯოს. და წარმატებას გვისურვებ ალბათ და კარგ თამაშს ვიგისურვებ და ყველაფერს აღვიძებ. ვეცდები ყველანაირად. გაგიმარჯოს. ძალიან გემრიელია. მადლობა. ჩემ ფეხებით არის დაწურული და თან იმას ვღეროდი. ჩემი ტანროშო. ნა. ნილე. ბატონო. ესეთი შეკითხვა მაქვს შენთან. გისმენთ. როგორი სანაცნობო გავს? გადის არა? ნაკითხი, რო გამოგადგება, ფულს რო გასესხებს ნებისმიერ დროს და საჩხუბრად რო გამოყვება და აუცილებლად დაწუნებული ვარ საჩხუბრადაც გამოყვება. მაგრამ ამ შემთხვევაში გვინდა რომ ნაკითხები იყვნენ და დაარტყავენ. ამ შემთხვევაში ნაკითხები. ნილე. ბატონო. ჭკვიანი სანაცნობო გავს ესე იგი. ხო და ეხლა წესები მინდა რომ გაგაცნო. შეიძლება შენ არ გინდა და შენი თვითონ ყველაფერს და ძლიერი დამოუკიდებელი ხალი ხარ, მაგრამ ესე იგი, ოქროს წესი გვაქვს თამაში. შეკითხვას როდესაც დაგისვა, შენ არ უნდა მიპასუხო. ვინმეს უნდა დაურეკო, ვინც იცის ამაზე პასუხი და იმან უნდა გაგცეს. საინტერესოა ნამდვილად. ხო და ეს ჩვენი თამაში შედგება 4 ეტაპისგან, 3 ეტაპისგან. პირველი ეს არის მარტივი 4 შეკითხვა. ხო. თითოზე სწორი პასუხის შემთხვევაში 50 და ჯამში 200 ლარი დაგერიცხება ბალანსზე. გადასარა. და ეს პირველი ეტაპი ამოიწურება. შემდეგ წამოვა მეორე ეტაპი. 100 ლარიანი შეკითხვები. გასაგებია. დიახ, ეს 400 ლარი დაემატება იმ 200 ლარს და მერე არის კიდე ორი ურთულესი შეკითხვა. ბოლო ეტაპი, მესამე ეტაპი 200 ლარიანი ურთულესი შეკითხვები. შემდეგ დაემატება ფეხის ქირაც და დაჯამდება. კი, რა თქმა უნდა და გადასარა. ყველაფერი კარგად იქნება და თაიგულიც იქნება და ყველაფერი. ღვინოც. ღვინო არის, ღვინო ეხაც არის. მომწონს ყველაფერი გისმენ ლაშა მზად ვარ. თუ მოგწონს ყველაფერი, მაშინ დახმარებებსაც გაგაცნობ, მე ერთი მივაჭახუნოთ და დავიწყოთ. ესე იგი, შენ გაქვს 3 დახმარება, Google-ის დახმარება, ნებისმიერი შეკითხვა შეგიძლია Google-ს დაუსვა და შენ მეგობრად იგულო. მეორე არის შეგიძლია კითხვა გამოცვალო და მესამე არის შეგიძლია არაერთ ადამიანს, არამედ ჩატში დარეკო და სამეგობრო ჩატს გააცემინო პასუხი. გასაგებია. ეს არის, მზად ხარ? მზად ვარ. მაშინ მე ამას მოგიჯახუნებ და პირველ შეკითხვას გამოვშვებ. გამოვშვებ. აბა წარმატებები. წარმატებები. მეც და შენც. პირველი შეკითხვა. ჩამოთვლითაგან რა ქვია ამერიკული წარმოების თოჯინას, რომელიც დიდი პოპულარობით სარგებლობს ბავშვებში? A. ბარბი, B. კეთი, G. მადონა და D. მერაბი. მერაბი რა საყვარელი თოჯინა იქნებოდა? ძალიან საინტერესო კითხვა. პატარა ულოში იქნებოდა მოდი მერაბი. ახლა მე მოვიფიქრებ, ვის შეიძლება ეს კითხვა კითხვა და მოდი დავურეკოთ ხატი ეს. ჩემი აზრით ნებისმიერი ადამიანი გამოგადგება ამ კითხვაზე და ისეთი მეგობარი არ ყავს, რომელიც მერაბის გეტყვის. ხო. იმედი მაქვს, მეც ამას სპიკერზე ჩაგვირთე და შეკითხვაზე პასუხი გაგვადგმოთ მკაფიოდ და ხაზგასმით. ნილა. ხატია. რაღაც უნდა კითხო და შემდეგ აკიხსნი. ეხლა ნახე. მითხარი რა ქვია ამერიკულ ცნობილ თოჯინას? ესე იგი, A. ბარბი, B. კეთი, G. მადონა და D. მერაბი. მართლა. კარგი, მიპასუხე ახლა და მოიფიქრე და
ბარბი. ეხლა ვწარო გიტარას. ლალიკო გამარჯობა. გამარჯობა. შენი სახელი ქვია ბარი. კარგი, გაკოცე, მადლობა. შვენიერი დასაწყისი, პირველი 50 წელი და ბარბი. ყველაფერი კარგად მიდის. ხატიამ სწორი პასუხი. ხატიას გაუმარჯოს. გაუმარჯოს ხატიას და ჩვენს 50 ლარის. აჰა. ჩქარჩქარა გადავიდეთ მეორე შეკითხვაზე? თუ ცოტა ვიჭორავთ? ვიჭორავთ, მე მიყვარს ჭორაობა. მაშინ მომიყევი რამე შენზე რა შვები. ჯერჯერობით ძიების პროცესში ვარ. აი ამ ეტაპზე მაქვს ძიების პროცესი და ყველაზე კარგი პროცესია მე ვფიქრობ. და ბავშვობაში საინტერესო. სიმღერები თუ გიყვარდა? სიმღერები, კი, მომღერლობა მინდოდა, მაგრამ ხმარ მაქვს და გამოვიდა ეს ოცნება დარჩა. არა უშავს. არა უშავს. არა. არა უშავს. სხვა მეიმღერან და მე მეყვარება. სიმღერები თუ გიყვარდა, მაშინ ბავშვობაშიც გათვითცნობიერებული იქნებოდი სიმღერებში და მე ხა ესეთ მავნე შეკითხვას დაგისვო. გისმენ? მეორე შეკითხვა. საბავშვო სიმღერა თუთუს ტექსტის მიხედვით ჩვენ რომ ძალიან გვიყვარს რა არის? შაურმა, სუში, თხილი, კანჭი. აბა? თუ გიყვარს თუ ეზე. სხვა სიმღერა. სხვა მონაკვეთი ვიყიდე. კარგი. შაურმა, სუში, თხილი თუ კანჭი. შაურმა, სუში, თხილი თუ კანჭი. თუთუზე, ხო? თამარა, მოდი რაღაცას კითხავ და შემდეგ აკიხსნე. ესე იგი, უნდა მიპასუხე საბავშვო სიმღერის თუთუს. ხო გახსოვს თუ გიყვარს. მიხედვით რა უყვართ ბავშვებს? შაურმა, ბ სუში, გ თხილი, თუ დ კანჭი. ბავშვებს. ბავშვებს რა უყვართ? ხო, შაურმა არც მე მახსოვს რომ აქ შეყოფილიყო. მაგ დროს არ იყო შაურმა. აიყო მეორე? მეორე იყო სუში. გამორიცხვის მეთოდით წავიდა. არც სუში არ იყო. კანჭი ხა ბავშვებს არ ეყარება. ვერ ეყარებოდა და ლოგიკურ დასკვნამდე მივედით მე მგონი. ვითხარი პასუხი. აბა რა დარჩა? ყოჩახ, თხილი, მადლობა თამარა. დაგირეკა. მადლობა. თხილი. ლაშ. სწორია? ძალიან სწორია. აი და ხედავ, მამეც ხო გეუბნებოდი, მიყვარს რომ ძალიან ჭკვიანი და ისეთი განცლებული. და თხილი მოუხდებოდა ღვინოს და ყველი. ნამდვილად. წადი სხვა მოიტანე. შევავსოთ, მაგრამ წადი მოიტანე. გამარჯვოს კიდევ ერთი ეტაპი ვის და ცხოვრების სხვადასხვა ეტაპების დამარცხებას და გამარჯვებას გაუმარჯოს. მადლობა. მივაყაროთ? ძალიან გემრიელი ღვინა. ჩემთვისაც. მივაყაროთ. წავედი. ესე იგი, წავიწიეთ წინ. ცნობილ ადამიანების და მათ ქორწილებში თუ ერკვევი. რა თქმა უნდა, ნამდვილად ვერკვევი. მაშინ უცებ შეკითხვა. უცებ. ჩამოთვლითაგან რომელი იყო მსახიობ ანჯელინა ჯოლის მეუღლე? პირდაპირ ხო არ მეტყვი, სანამ ჩამოვთვლი. ბრედ პიტი. ბოლოს. სავარაუდო პასუხებია ჯასტინ ბიბერი, ბრედ პიტი, ჯონი დეპი და დათო ლიკლიკას. დათო ნამდვილად არ იყო. კი ქონდა რაღაც ცდილობები. მიმოწერის დონეზე იყვნენ, მაგრამ ანჯელინა ბრედ პიტი იყო ნამდვილად. არც ვამტყუნებ ანჯელინას. მაგრამ ეს პასუხი უნდა დაგვიდასტუროს ვინმე შენმა მეგობარმა. მე ჩემმა მეგობარმა. დაიცადე, დაურეკოთ. ნებისმიერმა შენმა მეგობარმა, ნათესავმა, ბაღის დაურეკოთ მასწავლებლმა. თეოს. თეო. თეო. ვის თუ არა თეოს? აღოდ გამახსენე ქმრები. ჯასტინ ბიბერი, ბრედ პიტი, ჯონი დეპი და ერთადერთი და განმეორებელი დათო ლიკლიკა. კარგი. თუ გინდა პირველი დათო. თეო სიხარულო, ეხლა მკითხავ კითხვას და შემდეგ აგიხსნე. ესე იგი, ანჯელინა ჯოლის ქმარი.
ვინ იყო? A. Brad Pitt, B. Johnny Depp, G. Justin Timberlake, თუ Justin D. Timberlake. დათული კლიკაძე. კარგად დაფიქრდი, არ იჩქარო და მიპასუხე. დათული კლიკაძე არისო? არა, დათო არ იყო. კიდევ დაფიქრდი. Brad Pitt-ი მაშინ. Brad მე მაინც Pitt-ი. დათული კლიკაძე მგონია და ხო, მესმის ახლოს არის ეს ყველაფერი და კარგი საყვარელო, მადლობა დიდი, მადლობა. მედის ახლა. უცებ რომ მიმეღო ეხა დათული კლიკაძეს პასუხი ესე და იგი თეორია დამშვიდობები. რომ ნამდვილად არ შევწდი და ეს იყო ხო და რა ქნეს მაგათმა დაშორდნენ ბოლო-ბოლო. სხვათა შორის ჩემ და სამწუხაროდ კი მე მათ ფანი ვარ. ხო და დათოს შანსია. სხვათა შორის შანსი გამოუჩნდა. დათოს შანსი გამოუჩნდა და კიდევ ერთი შეკითხვაც დაძლეული იქნა მეგობრის საშუალებით. მე მგონი გადასარევად ვართმევ თავს. გადასარევად და გადასარევი უნდა იყოს და გადასარევად უნდა გამოვიდეს ყველაფერი გენაცვა. არასაცილო რაღაცებს იცი როშოს. მე სულ მიყვარს სიცილი ხო იცი? ხო და აი სიცილეს გაუმარჯოს. კარგი სადღეგრძელი ჩამაწვეთა. სამის გარეშე შეუძლებელია. ყოველ დღეს გისურვებთ ყველას რომ გაღიმებულს, გაცინებულს და აცინებულს არ არის აცინებულიც იყოს ქართული. ახვანტრაცებს არ თქო. მე მზად ვარ მეოთხე შეკითხვისთვის და კარგი. მომდევნო ეტაპისთვის. მომდევნო ეტაპი არის მეოთხე შეკითხვა და ბოლო დასკვნითი პირველი ეტაპის დასკვნითი შეკითხვა. გადასარევად. და თუ ეს პასუხი სწორად გაეცა, მაშინ შენ გექნება 200 ლარი გარანტირებული. ჩემი ანგარიში მზადაა. პირდაპირ ჩაურჩ. პირდაპირ არ არის პრობლემა. ესე იგი მახსოვრობასთან პრობლემები ხარ გაქვს? არა, ჯერჯერობით მადლობა. ძველი მახსოვრობასთან. მეც კარგი მახსოვრობით გამოვირჩევი. აჰა, ეხსიერებით. ტელეფონის ნომრებს თუ იმახსოვრებს. ანუ ეს ჩამჭრელი. კი. ჩემი სისუსტეც ეს არის. კი, მე მახსოვრებ. შეძლებს და. მაშინ მეოთხე შეკითხვა, მაგრამ შენ არ უნდა დაიმახსოვროს, შენმა მეგობარმა უნდა დაიმახსოვროს. ნახე შემდეგი შეკითხვა როგორია. ჩამოთვლითაგან რომელი ბანკის ნომერია 0322 555500? A. Liberty ბანკი, B. ბაზის ბანკი, მგონი არა. G. პროკრედიტ ბანკი და D. კრედო ბანკი. ნახე. რომელი ბანკის ნომერია 0322 555500? Liberty ბანკი, ბაზის ბანკი, პროგრესის ბანკი, კრედო ბანკი, კრედო ბანკი. TVC გამოირიცხა, იმიტომ რომ სიაში არ არის. არც საქართველო. არც საქართველო. ხა. გოგო. ალო, გოგო, ეხა ნახე. მე რეაგიხსნი უბრალოდ კითხვაზე მიპასუხე. ტელეფონის ნომერი რომელი ბანკის არის, რომელი ბანკის ეკუთვნის შემდეგი ტელეფონის ნომერი. 03 22 22 555500. A. Liberty Banks, B. Basis Banks, G. Procredit Banks და D. Credo Banks. აბა ეხა ჩართე შენ. Liberty-ის? აუცილებლად. აი მე დიდი მადლობა გოგ დაგირეკავ. ცოტა ხანში. 200 ლარი მოიგე. კარგი მადლობა. კი. მე გოგამ გვიპასუხა რომ ეს არის Liberty ბანკის ნომერი. და აი ასე რომ აი Liberty ბანკია და შენ გადასარევი მადლობა გოგას. 200 ლარი გარანტირებული, განაღდებული და წყალი რო არ გავა ისეთი გამარჯვება გაქვს. ძალიან კარგი. გადადიხარ შემდეგ ეტაპზე აგრძელებ, ხო? აუცილებლად. საბრძოლო მდგომარეობაში ვარ მოსული თუ ხო? შეგინაცვალ. წავედით. გადავედით ურთულეს არა და ცოტა რთულ შეკითხვებზე. გადავედით რთულ შეკითხვებზე. ჩემი აზრით მზად ხარ. ცოტა დამბურძგლა, მაგრამ მზად ვარ. აი, ბურძგლის უებარი წამალი არის დაინიავება. გუცნობ ენერგიის მოსხოვებას. წაიღე. სერიალებს თუ უყურებდი, ადრიან ეხლაც თუ უყურებ, კასანდრას ბავშვი. კასანდრასთან არის ახლოს ეს შეკითხვა. შეკითხვა, მე ამბოხესულები ხوار გახსოვს შემთხვევით, რომ გადიოდა?
მე ამბოხესულები ესე კონკრეტულად, მაგრამ დაახლოებით მახსოვს. მარიო ჩიმაროა მან? არა. ანუ სერიალებს უყურებთ. კი, ბავშვობაში. მე ამბოხესულები გონია მარიო ჩიმარო. მარიო ჩიმარო მახსოვს, ცხელზე რომ მიჭდა და ხო და ეს არის თინეიჯერული სერიალი იყო და შეკითხვა არის შემდეგი. გისმენ? სერიალი მე ამბოხესულები სერიალში რა ერქვა მიას შეყვარებულს? ხულიო, B რიკი, G მანუელი და D პაბლო. ყველა ერთმანეთს გავს. ყველა ერთმანეთს გავს. ყველა კაცი ერთნაირი. ყველა მე ამბოხე ერთნაირია. აი. მოდი, ამ კითხვაზე მე ვერ დავურეკავ. ჩემს მეგობრებს, იმიტომ რომ სავარაუდოდ ჩვენ ამ კითხვაზე პასუხს წავაგებთ. არა, ბევრი იყო. გამოვიყენებ დახმარებას. რომელ დახმარებას? Google-ს. Google ჩვენი მეგობარია. ვითხრას Google-ი შეგიძლია შენი smartphone-ი მოიმარჯვა და მოვიმარჯვე. კითხო Google-ის. ესე იგი მე ამბოხესულების მია. მია ვნახე, როგორც გამოიყურება. ეგ არის. ეს არის და მისი შეყვარებული. ჩემი crush-ი იყო ბავშვობაში ეგ Google. შენი ცხო. აბა რა ერქვა? და დავიხმარეთ Google-ი და შესაბამისად ესე იგი პასუხიც მზად მაქვს. ეს არის მანუელ აგირე ფელიპე კოლომბო. მიას შეყვარებული მე ამბობ. მე სახელი და გვარი და ისენი და რიგელი არ მიკითხავს. მე მანუელი. მანუელი იყო. გამომწვანოთ. მანუელი იყო და პლინგ. შევსარავი. გამომწვანე. ვალა. გამომწვანდა მართლა მანუელია და გილოცავ. გარანტირებული 100 ლარი არ არის ეს. შეიძლება ნებისმიერ წამს წააგო. შემიძლია. მაგრამ არ წავა. და მე ძალიან გამიხარდება თუ წააგებ. მე საერთოდ ბრძოლისთვის. მაშინ გავაგზავნოთ შემდეგი საბრძოლო შეკითხვა და შენ Google-ის დახმარება აღარ გაქვს. მე-6 შეკითხვისთვის მზად ხარ როგორც გატყობ. კი, მზად ვარ. მოგზაურობა თუ გიყვარს? ძალიან მიყვარს მოგზაურობა. ეს არის? იმას ხო არ მოგვიყვები იტალიიდან რო ჩამოხვედი ახლახანს? კი, ვიყავი 2 თვე, ცოტა მეტიც იტალიაში, ვერონაში, მილანში. ძალიან დადებითი ემოციებით და დადებითი აურით. ავსტრიაში ხო არ ხარ ნაყოფ? საქართველოში. ავსტრიაში ხო არ ხარ ნაყოფ? არ ვარ ავსტრიაში ნაყოფ. ხო და ძალიან კარგი, შემდეგი შეკითხვა. მეგობარი გეყოლება, ვინც ავსტრიაში იყო, მაგრამ შეიძლება მაინც არ იცოდეს პასუხი და მაინც წააგო და მე არ მეწყინება და ესე იგი. გართულა კითხვები მე ვატყობ. რომელია ავსტრიის ქალაქი? ავსტრიის ქალაქი. A. გრაცი, B. ლაბერეცი, G. ბონი და D. თოკათი. თოკათი არა. ვიცი. კარგი, მოდი დავურეკოთ იკას. ნახოთ რას გვიპასუხებს. იკა ნაყოფია ავსტრიებში ერქვა? წესით მაგარი ბიჭია. აჰა. გაირკვეს, ნახოთ. მიდი აბა. რომელი დაკავებულია? მაგარი ბიჭები დაკავებულები არიან. ის ხაზზე ვარ რო შემოგივა მე გადაურეკავ მაგას. ასე ვარ არ შემოდის ხოლმე. აღარა? ძველი თაობის ვარ. იკა, ეხა კითხავ კითხვას და შემდეგ აგიხსნე. ესე იგი მიპასუხე რომელია ავსტრიის ქალაქი. გრაცი, B ლიბერეცი, ბონი G ბონი და D თუკათი. აბა დაფიქრდი. ბონი არ არის, თუკათიც არ არის. კიდე რომელია? კიდე არის გრაცი და გრაცია. ავსტრია. კი, ავსტრია. მე მგონი მე ძალიან აი, ლობლოვია. მადლობა. ესე იგი, გამგოკასუხა რომ ეს არის გრაცი. ხედავ, ესე იგი, ლაშა ზუდა თუ არ უნდა. მე მაგარი გოგო ვარ. მიჯორცინ. მე მაგარი ხარ. მე უნდა ფულის დაგროვება გოგოებო. კაი გოგოებო. მაშინ გავაგზავნოთ და მე-7 შეკითხვაზე რაც გვეტყვი, ძალიან მაინტერესებს და სადამდე გეყოფა? ნაცნობები სანამდე გეყოფა.
Всё. ჩამოთვლითაგან რომელი ვაშლის ჩამოთვლითაგან რომელია ვაშლის ჯიში? ვაშლის ჯიში. A. მუცუ B. კარმენი G. ერისთავის ვარდისფერი და D. აჟია. აჟია. აბა, ვისურეკავ, გორელი ყავს ვინმე? ან ვაშლოლოგი? მოდი დავურეკოთ დედას. დედებს გამარჯოს. ასევე გამარჯოს დედა. დედა გამარჯობა. დედი, ეხლა რაღაც კითხოს დაგისვავ, შემდეგ გაგიხსნი და მიპასუხე. რომელია ვაშლის ჯიში? A. მაცუ A. მაცუ. მუცუ. B. კარმენი კარმენი. ერისთავის G. ვარდისფერი ერისთავის ვარდისფერი. აჟია. თუ D. აჟია. Armeni ალბათ უფრო. კარმენი უფრო. კარმენი. კაიდე. აი, კარმენს ვიყო. კაი, დაგირეკა. კარგი, დედა მიპასუხა, კარმენი. ხო და დედების სადღე გზლა უფრო მგონი დედა. გზლად დავლიოთ და მე წერან თქვი და დედა თუ წაგაგევინებს ხოში. მე უფრო ერისთავის ვარდისფერი მეგონა. არც ერისთავის ვარდისფერი არ არის და სწორი პასუხია მუცუ. მუცუ ყვარელი. მუცუმ წაგაგებინა, მაგრამ არა უშავს, იმიტომ რომ შესანიშნავი მე მგონია რომ კარგად ვითამაშე. კი, 200 ლარი მოიგე. ძალიან კარგი. ღვინო მინართმევია და ბევრი ნაცინებიც ვარ და შვენიერი. შვენიერი გადაცემის გამოვიდა? შეგვაქე? ძალიან კარგი გადაცემა. გისურვებთ წარმატებებს, ძალიან ბევრ მაყურებელს და ბევრ პოზიტიურ ენერგიას. მადლობა ძალიან დიდი და კეთილი იყოს შენი ფეხი ჩვენ გადაცემაში. მე კარგი ჩვენი ფეხები მშვენიერესი მაქვს, ფეხები. და წარმატებას გისურვებ, წაგება მადლობა. ყოველთვის არის გამარჯვების საწინდარი და მოდი აუცილებლად. გაგვიმარჯოს რა. გაგვიმარჯოს. ერთი. აი! კარგი გადაცემა გამოვიდა, მე გმაყოფილი ვარ, ნილეც გმაყოფილია, ღვინო მირთმეულია და დაგემშვიდობებით ვნახოთ შემდეგ მონაწილეს როგორი სანაცნობო იყოლება.